მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მე ვარ ანდრე კოპელი და ამ ვიდეო გასწავლით როგორც გავხსნათ სამპის სერვერის შესაქმნელად. პირველ რიგში უნდა შევიდეთ ინტერნეტ სეტინგსში. პანელიდან, კომპიუტერის პანელიდან გადავდივართ ინტერნეტ სეტინგსში, აი აგერ არის. შევდივართ ინტერნეტ სეტინგსში, შემდეგ გადავდივართ აქეთ და ვაწვევით ამას. აგერ არის ეს ჩვენი IP და ეხლა გადმოვდივართ აქეთ და ვაწვევით ამას. შემდეგ გაიხსნება ასეთი ფანჯარა და ვაწვევით მეორეს. და აი აგერ. დაველოდოთ ცოტა ხანი და აი აგერ გახსნა. სო მორჩა. აი აგერ. აი აგერ. არის ესეთი რამე. ამოვაგდო. და აი ეხლა აი აქ რო დავამატოთ რამე, აი აქ ბოლოდან მეორე ვწერთ და აი ვაგდებთ. არა, აი ამას. აქ რაზეც პორტს და სახელი მაგალითად სამ სერვერ. სამ სერვერ და პორტი. პორტი მაგალითად იყოს 7 7 7 1 და აწვევით მეორეს. სამ სერვერი ამჯერად გახსნილი მაქვს მე, მეორედ არ გახსნილ და დავაწერთ სამ დიდი ქაქე და ჩავწეროთ სამ სერვერ 0 3 7. ეს პორტი და ვუთითებთ მეორეს. აი გაიხსნა, მაგრამ ბოლომდე არ არის და ეხლა კიდევ უნდა შევიდეთ აქ და კიდევ უნდა ჩავწეროთ იგი. სერვერ 0 3 7 და ვუთითებთ ამას. პორტი იგივე არის და სო აი გაიხსნა უკვე სამპის სერვერზე პორტი და წარმატებებს გისურვებთ. შეგიძლიათ გააკეთოთ სერვერი და თქვენი IP და თქვენი IP მიწევ სხვებს და ითამაშოთ თქვენ სერვერში. ჩემი Skype-ი აქვს. ჩემი Skype-ი აქვს from Microsoft. აი ეს Skype-ია ჩემი, აღწერაში აუცილებლად იქნება და აგერ განახეთ. მაწერია Skype-ზე ანდრევ ქოფერი, აი ასე და დამიმატეთ. ნახვამდის.